მოგესალმებით ეთერში ახალი 12-ზე თორნიკე კვერენჩხილაძესთან ერთად. რუსთავში წუხელ ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის ორი წევრი დაძმა მიხეილ და ნატო წიქარიშვილები დაკითხეს. მათი დაკითხვა რამდენიმე საათის განმავლობაში ქალაქის მეორე სამართულში მიმდინარეობდა. უშინვე რუსთავში პლაკატების გაკვლის გამო ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წევრების დაჯარიმებას სცადეს. რუსთავში ჩემი კოლეგა თამარ გოგესაშვილი მუშაობს და ის პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. თამარ, უფრო დაწვრილებით გუშინ მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით რომ გვიამბო. ხოლ დაახლოებით 2 საათზე რუსთავის პოლიციის თანამშრომლებმა ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წევრი მიხეილ წიქარიშვილი და მისი და საკუთარი საცხოვრებელი სახლიდან გაიყვანეს. სამართალდამცველებმა მათ განუმარტეს, რომ ისინი იკითხებოდნენ მოწმის სტატუსით, როგორც ახალგაზრდებს შორის მომხდარი ჩხუბის თვითმხილველები, თუმცა წიქარიშვილები აცხადებენ, რომ ფაქტთან არაფერი აკავშირებს. დაკითხვა მიმდინარეობდა 3 საათის განმავლობაში, მას შემდეგ რაც ქართული ოცნების ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ თედო კობახიძემ მოითხოვა დაკითხვაზე დასწრება, გაირკვა რომ აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით საერთოდ არ იყო დაწყებული სამართალ წარმოება, რის შემდეგაც კობახიძემ ახალგაზრდების სამართველიდან გამოიყვანა. ქართულ ოცნებაში ამას პოლიტიკურ დევნად აფასებენ. განკვეთილებას წამოყვანეს და დაკითხვის სახე ქონდა იქიდან გამომდინარე, რომ მეკითხებოდნენ რა რა მოხდა, როგორ მოხდა. ვეუბნებოდი რომ მე არ შევწევა ჩხუბის ფაქტს, არაფერი არ მინახია და ისე მეუბნებოდი ჩვენ ყველაფერი ვიცით, გეჩვენეთ ხო ყველაფერი. წარმოდგენილია პოლიციაში გამის 2 საათზე. ამჟამად არის უკვე 5 საათი წუთი. არა აქვს მას სტატუსი, თუ როგორ წარმოადგენს, არ არიან გატარებული ჟურნალში, თუ რომელ საათზე წარმოადგენს პოლიციაში. მაშინ როდესაც რამდენადაც ჩვენ ცნობილი ამ ადამიანებს მიაკითხეს პოლიციის თანამშრომლება სახლში და სახლიდან წამოიყვანეს ეს ადამიანები. ხოლ დაახლოებით 9 საათზე კიდევ ერთი ინციდენტი მოხდა, მაშინ როცა ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლების სპეციალურად გამოყოფილ ადგილზე ქართული ოცნების პლაკატებს აკრავდნენ მათთან სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული მერის ზედამხედველობის სამსახურის უფროსი ბესიკ თუთბერიძე მივიდა. ბესიკ თუთბერიძის თქმით, ქართული ოცნების წევრები კანონს არღვევდნენ და შესაბამისი ოქმის საფუძველზე 1000 ლარით უნდა დაჯარიმებულიყვნენ. თუმცა რადგან ბესიკ თუთბერიძემ თავისი სტატუსის დამადასტურებელი შესაბამისი დოკუმენტაცია ვერ წარმოადგინა, ქართული ოცნების წევრებმა მას ოქმის დაწერის საშუალება არ მისცეს. მათ დაარღვეს საარჩევნო კოდექსის მე-14-ე მუხლი და საკრებულოს დადგენება, რომლის მიხედვითაც ყველა სუბიექტს ჰქონდა გამოყოფილი ადგილზე თანაბარი ოდენობის საინფორმაციო ბანერების განთავსების უფლება. შესაბამისად, მათ მიერ მოცული იქნა მთელი სარეკლამო ბანერი, შესაბამისად მათ სხვა ვეღარავენ ვეღარ განათავსეს ვერაფერს. აქედან გამომდინარე, ეს არის პირდაპირ დარღვევა. ჩვენ ნახეთ სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული ადამიანი, რომელიც მისივე თქმით ასე ერნებდა ბავშვს და მან მოსთხოვა ჩვენს აქტივისტებს, რომლებიც კანონის ყველა ნორმის დაცვით სააგიტაციო მასალას აკრავდნენ სპეციალურ გამოყოფილ დაფაზე, მოსთხოვა მათ სახელების და გვარების და სხვა ინფორმაციები. რაზე ჩვენმა აქტივისტებმა რა თქმა უნდა გამოხატეს პროტესტი. ეს დილით კი ცნობილი გახდა, რომ ქართული ოცნების პლაკატები მთელი ქალაქის მასშტაბით ჩამოხეულია. ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები კიდევ ერთხელ შეიკრიბნენ, რათა რუსთავში პლაკატები გააკრან. მადლობა თამარ, რუსთავიდან თამარ გოგესაშვილი საუბრობდა. ქართული ოცნების მე-6 აქცია დღეს რუსთავში ჟიული შარტავას მოედანზე გამართება. გუშინ მთელი დღის განმავლობაში კოალიციის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრები რუსთავში ფლაიერებს არიგებდნენ და პლაკატებს აკრავდნენ. ქალაქში საინფორმაციო ტიპის მსვლელობაც მოეწყო. მანიფესტაციამდე ერთი დღით ადრე ქალაქის მერიამ განცხადება გააცხადა, სადაც აღნიშნულია, რომ რუსთავის მერია შარტავას მოედანზე დაგეგმილ აქციასთან დაკავშირებით კანონით დაკისრებულ ვალდებულებებს შეასრულებს. უფრო დაწვრილებით, თუ როგორ ემზადებიან აქციისთვის რამდენიმე წუთში ჩვენ საშუალება გვექნება, რომ პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა ჩავწოთ. კოალიციის აქცია საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება დააკვირდება. დაკვირვებას ორგანიზაციები წინა საარჩევნო გარემოს გრძელვადიანი მონიტორინგის ფარგლებში განახორციელებენ, რაც პოლიტიკური პარტიების მიერ ორგანიზებულ საჯარო შეხვედრების მიმდინარეობისა და შეკრებებისა და მანიფესტაციების უფლების განხორციელების მონიტორინგს გულისხმობს. ორგანიზაციის დამკვირვებლები მონიტორინგს გაუწევენ რუსთავში მიმდინარე მოვლენებს, რომლებიც დღეს დაგეგმილ აქციის ორგანიზებასთან და აქციაში მონაწილე მოქალაქეების მობილიზება გადაადგილებას უკავშირდება. საია და სამართლიანი არჩევნები იმედოვნებენ, რომ აქცია მშვიდობიან გარემოში ჩატარდება, ხოლო სახელმწიფო ორგანოების მიერ უზრუნველყოფილი იქნება შეკრებებისა და მანიფესტაციების კანონით დადგენილი გარანტიები. დეპარტამენტის მიწევით სტატუსი აკვირდებოდა ამერიკის შეერთებული შტატების ხაშური.
და ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს რუსთავიდან პირდაპირ ეთერში ჩავხვდეთ ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა. ნოდარ, როგორ მიმდინარეობს აქციისთვის მზადება პირდაპირ ეთერში ხარში? დიახტორდი, მოსამზადებელი სამუშაოები აქ რუსთავში შარტავას მოედანზე დღეს დილიდან დაიწყო და ამ წუთებში საინიციატივო ჯგუფის წევრები სცენის მონტაჟის სამუშაოებს ახორციელებენ. ოდნა მოგვიანებით უკვე დღის მეორე ნახევარში, როცა ბანერების დადგმა და ასევე ხმისგამაძლიერებლების მონტაჟი დაიწყებს, საინიციატივო ჯგუფის წევრები გადაიკეტება შარტავას მოედანი, თუმცა როგორც ქართულო ცნებაში გვარწმუნებენ, ეს მოქალაქეების გადაადგილებას, ავტომანქანით გადაადგილებას ხელს არ შეუშლის, რადგან შარტავას მოედანს აქვს რამდენიმე მისადგომი ადგილი. მე შეგახსენებ, რომ თავდაპირველად ქართულმა ოცნებამ მოითხოვა მეგობრობის მოედანი ან აქციის ან რუსთავის მერიის მიმდებარე ტერიტორია, რაზეც რუსთავის ადგილობრივი მართლობამ უარი განუცხადა იმ კულტურული ღონისძიებების ჩატარების მოტივით და შესთავაზა 21 და მე-15 კვარტლებს შორის არსებული რაგბის მოედნის მიმდებარე ტერიტორია უკვე ამ მოედანთან და ამ შეთავაზებულ ალტერნატიულ მოედანთან დაკავშირებით. თავად ქართულმა ოცნებამ გამოთქვა უარი იმ მოტივით, რომ აქ სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს და ასევე მიმდებარე ტერიტორია ქვეწარმავლებით არის სავსე და არჩევანის საბოლოო ჯამში ქართულმა ოცნებამ შარტავას მოედანზე შეაჩერა. ამ მოედანთან დაკავშირებითაც რუსთავის მერიას ჰქონდა გარკვეული პრეტენზიები, თავდაპირველად აცხადებდა ის, რომ ეს არ იქნებოდა სანქცირებული აქცია, თუმცა გუშინ ადგილობრივმა თვითმმართველობამ გამოაქვეყნა განცხადება, სადაც საუბარია იმაზე, რომ მერია აიღებს საკუთარ თავზე ყველა იმ ვალდებულებას, რომელიც კანონით არის გათვალისწინებული. საუბარია შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონზე. შავლებრივად გეგმის მიხედვით მიდის ყველაფერი, როგორც იყო გადაწყვეტილი და დღევანდელი დღე იქნება ისეთივე, როგორც იყო მთელ საქართველოში და როგორც იქნება ასეც მასშტაბური, იმედიანი გამარჯვების წმენდა დასავსა და ხალხრავალი. ასეთი იყო ყოველი აქცია და ასეთი იქნება დღევანდელი დღე. რუსთაველებიც ზუსტად იმავე განწყობაზე არიან, რა განწყობაზეც არიან მთელი საქართველო. ჩვენ მივაწოდეთ ერთი კვირით ადრე ინფორმაცია, რომ ჟეული შარტავას მოედანზე ვატარებთ მასობრივ წინასაარჩევნო შეხვედრას. ამიტომ ვფიქრობ, რომ მერიის თანამშრომლებიც მერია მთლიანად დაგვეხმარება იმაში, ჯერ კიდევ იმედ ავკარგავ, რომ ეს ღონისძიება ჩატარდეს კარგად და ღირსეულად. ჯერჯერობით უცნობია კონკრეტული სცენარი, თუ როგორ წარიმართება ქართული ოცნების დღევანდელი აქცია და ვინ იქნება კოალიციის ლიდერის გარდა დღევანდელ გამომცდელთა სიაში. ეს 7 საათზე გაირკვევა. ასევე ცნობილია ისიც, რომ დღევანდელი აქცია არის მხოლოდ რუსთავის აქცია, რაც შეეხება თავად ქვემო ქართლის აქცია კი, როგორც ქართულ ოცნებაში გაგვიმართეს, ოდნავ მოგვიანებით გაიმართება. მადლობა ნოდარ. ქართული ოცნების აქციის მზადების დეტალებზე ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. კოალიცია ქართული ოცნების დაკავებულ აქტივისტებს ქამარატ მამედოვს და ნათიკ რასულოვს საგარეჯოს რაიონულმა სასამართლომ 15 დღიანი პატიმრობა შეუფარდა. საქმე ეხება 17 აგვისტოს საგარეჯოს რაიონის სოფელ იურმუნღალოს ბაზარში მომხდარ ინციდენტს. დაკავებულების ადვოკატი კახა კოჟორძის განცხადებით, სასამართლომ მათი არცერთი მტკიცებულება არ გაიზიარა და განაჩენი ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 176 მუხლით წვრილმანი ხულიგნობის ბრალდებით გამოიტანა. კოალიცია ქართული ოცნების წევრის გიორგი ბერძენიშვილის დაკითხვა 5 საათი გაგრძელდა. ბერძენიშვილი ჯერ ვაკის პოლიციაში, შემდეგ კი თბილისის საქალაქო სამართველოში დაიბარეს. კოალიციის წევრი მოწმის სტატუსით დაიკითხა. სამართალდამცველები ცდილობდნენ გაერკვიათ საკუთარი მანქანა ვისი სახსრებით იყო შეძენილი. დაკითხვას ბერძენიშვილის ადვოკატიც დაესწრო, მისი განცხადებით ადგილი ფსიქოლოგიურ ზეწოლას ჰქონდა და იყო მცდელობა, რომ საქმე უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის მუხლით აღეძრათ. ბერძენიშვილს სამართველოში მისვლა ხვალ დღესაც მოუწევს. აინტერესებდათ მანქანა ჩვენ კიდე შევიძინე კი არა? თქვენ საკუთარი მანქანა? დიახ. რა უკასებთ? რა თქმა უნდა, ჩვენ კიდე შევიძინე. აქ იყო საუბარი იმაზე, რომ უბრალოდ ჩვენება მიეცა კონკრეტულ ფაქტზე, მე დაკონკრეტებ. აი ეს იყო უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის ფაქტი. და რა რომელი? და კონკრეტული, თქვენ როდესაც უთხარ რომ განემარტებინათ ჩემთვის, რომ კონკრეტულად რა იყო ეს საქმე, ამაზე განმარტება ჩვენ ვერ მივიღეთ. რა ასემსახურებოდა ეს კონკრეტული მიზანი, ვერ გეტყვით, მაგრამ ასე ვთქვათ, ესეთი ხანგრძლივი დაკითხვა პრინციპში წარმოუდგენელი იყო, როცა ადამიანი პირველი საათიდან დაახლოებით ბრძანდებოდა და დაკითხვას ესწრებოდა მისი ადვოკატი. ავტოსაგზაო შემთხვევა შუხუთში. გუშინ საღამოს 20:25 წუთზე ქუთაისისკენ მოძრავი მიკროავტობუსი, რომელსაც პოლიციელები გადახავდა აზერბაიჯანიდან მიმავალ მსუბუქ ავტომობილს დაეჯახა. არიან დაშავებულები ისინი. სასწრაფო სამედიცინო დახმარებამ ლანჩხუთის საავადმყოფოში გადაიყვანა ამ დრომდე მძიმე მცირეწლოვანი აზერბაიჯანელი ბავშვის მდგომარეობა. ის ტვინის შერყევით ქუთაისის რეფერალურ საავადმყოფოში ემოთავსებული. მშობლებს და სამართალდამცავებს კი მსუბუქი დაზიანებები აქვთ. მომხდარზე საპატრულოს და სამაშველო სამსახურის თანამშრომლები კომენტარს არ აკეთებენ. I
Ivan Nargizi, 63 წლისაა. Ზოგადად დაჟინებულობა და ორი ტრავმა. ძიმია. ორი ბავშვი და ძმა. ერთი არის 3 წლის, ხარიბოვი ჯაბატი, 3 წლის აქტავა კალათვინის ტრავმა. და მისი და არიბოვა დიანა 4 წლისა, იმას ზოგადად დაჟინებულობა. სამართალდამცავები 4 ადამიანია დაშავებული, მაგრამ მძიმე ტრავმები არ არის. ფიზიკური ზეწოლა ჟურნალისტებს დედოფლის წყაროს ნაგავსაყრელთან მდებარე ეკოფუდის რძის მიმღე პუნქტთან მისულ ინფოცხრის გადამღებ ჯგუფს კომპანიის თანამშრომლებმა ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. ტერიტორიაზე მედიის წარმომადგენლების გამოჩენისთანავე რძის მიმღე პუნქტის თანამშრომლები გამოვიდნენ და ინფოცხრის ჟურნალისტ და ოპერატორს ფიზიკურად გაუსწორდნენ. მე გადმოვიდი მანქანიდან, დავიწყე გადაღება, გამეტებით მიერტყა და ასევე დამიჭირა. ბოცა ქონდა ხელში, ეჭირა ერთ პიროვნებას თანამშრომელს ხელში, რომელთაც გამომიდგა და უკან ზურგზე მიირტყა, გამეტებით მიირტყა და ასევე დამიჭირა, მომხვდა და დამიჭირა და უკან მუშტები, თავში მუშტები დამარტყა რა. ფიზიკურად გაგვისწორა. შემზარავი სანახაობა ქობულეთში ექიმების დახმარების მოლოდინში საავადმყოფოს შენობის წინ მაია ნავრუზოვამ 4 დღე გაატარა. ქალბატონს ფეხი უმძიმეს მდგომარეობაში აქვს. ნავრუზოვა საავადმყოფოს შენობაში მას შემდეგ შეიყვანეს, რაც სიტუაციის გასარკვევად ადგილზე მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი მივიდა. თუ რატომ არ აქცევენ ავადმყოფს ყურადღებას ექიმი და საავადმყოფოს დირექტორი კომენტარს არ აკეთებს. პრესამსახური კი აცხადებს, რომ ქალბატონს დახმარება უკვე აღმოუჩინეს და ახლა საგანგებო სამსახურმა უნდა მიხედოს. მეორე კვარტალში საქართველოს რკინიგზის მოგება გასულ წელთან შედარებით 56 მილიონი ლარით შემცირდა. სააქციო საზოგადოების ფინანსური ანგარიშის მიხედვით მიმდინარე წლის პირველი ნახევარი კომპანიამ მხოლოდ 37 მილიონი ლარის წმინდა მოგები დაასრულა. მაშინ, როცა 2011 წლის ანალოგიურ პერიოდში ეს პარამეტრი 93 მილიონს აჭარბებდა. სახელმწიფო საწარმო მოგების 2-ნახევარჯერ შემცირებას კომპანიის ბალანსიდან ბათუმი თაუერის ჩამოწერით ხსნის. როგორც კომპანიაში აცხადებენ, 13 მილიონი ლარის ღირებულების აქტივი რკინიგზამ ინფრასტრუქტურის სამინისტროს გადასცა. ამასთან ვრცელდება ხმები, რომ ევროობლიგაციების საფონდო ბირჟაზე განთავსებიდან მოძიებული 330 მილიონი ლარიდან რკინიგზამ გაუნაწილებელი მოგების სახით 110 მილიონი ლარის ოდენობის დივიდენდი საპარტნიორო ფონდს გადაურიცხა. ფინანსური ოპერაციის განხორციელების შესახებ რკინიგზის ანგარიში არაფერია ნაჩვენები. საკვირველია, კითხვის დინებს ბადებს ასეთი ახსნა, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ დინამიკას, რომ წლების განმავლობაში მოგება საქართველოს რკინიგზის იყო შეუქცევადი. ერთი აქტივის ჩამოწერა 60%-ით რომ ამცირებდეს მოგებას, ეს რასაკვირველია, ცოტა არადამაჯერებლად ჟღერს, ასევე ნაკლებად დამაჯერებლობით გამოირჩევა კურსთა შორის სხვაობიდან გამოწეული მოგების ცვლილების პარამეტრი. ანუ აქედან გამომდინარე, ალბათ სასურველი იქნებოდა დასაბუთება ყოფილიყო უფრო დეტალური და უფრო დამაჯერებელი, ვიდრე ის რაც მოვისმინეთ. დღეს ფერისცვალება სამების საკათედრო ტაძარში დღესასწაულთან დაკავშირებით საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდეს დამნდარის ილია მეორე საღმრთო ლიტურგიას აღავლენს. დღეს წმინდა სახარებიდან იმ ადგილს აიკითხავენ, სადაც თაბორის მთაზე უფლის ფერისცვალებაზეა მოთხრობილი. ფერისცვალების დღესასწაული უფლის უდიდეს 12 დღესასწაულთაგან ერთ-ერთია. ამ დღეს უფალმა თაბორის მთაზე სამი მოციქულის პეტრეს, იაკობისა და იოანეს წინაშე ფერი იცვალა, გაბწინდა. ყოველ წელს თაბორის მთაზე ხილული სასწაული დღემდე აღესრულება, მთას ღრუბელი ადგება. სამებაში იმყოფება ჩემი კოლეგა კვანცა პაპავაძე და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. კვანცა, მოგესალმებით. დილის 9 საათიდან სამების საკათედრო ტაძარში საღმრთო ლიტურგია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე აღავლენს. ტაძარში წმინდა სახარებიდან ის ადგილი უკვე წაიკითხა, სადაც თაბორის მთაზე უფლის ფერისცვალებაზეა მოთხრობილი. რამდენიმე წუთის წინ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა მრევლს ფერისცვალების დღესასწაული მიულოცა და მოსახლეობას ერთმანეთის სანადგომისკენ მოუწოდა. ამ წუთებში კი სამების საკათედრო ტაძარში მრევლის მიერ ტაძარში მოტანილ ხილს აკურთხებენ. როდესაც მოციქულები წმინდა პეტრე და ძმები იაკობი და იოანე ზებედეს ძენი მაცხოვრმა თაბორის მთაზე აიყვანა, მაწინაშე ფერი იცვალა, გაბწყინდა ღვთაებრივი ნათელი და არა ეშლებათ შექმნილი ჰაერით.
და აი ეს ნატრის ხილველი, ფაიბრი ნატრის ხილველი გახდნენ ღირსნი გახდნენ მოციქულები. რუსულთა საქართველოს ძეგლი განახლებას, განთლიანებას, სიმშვიდეს, ბედნიერებას. ფერიცვალების დღესასწაული არის უდიდესი დღესასწაული მთელი მართლმადიდებლური სამყაროსთვის. ეს არის დღე, როდესაც უფალი ვიხილეთ თავისი ბრწყინვალებით. უბრალოდ მოციქულებმა იხილეს და დღეს ჩვენ ვინც მარხულობ და ვლოცულობ, გვაქვს ბედნიერება, რომ კიდევ ერთხელ შევიგრძნოთ ეს დღესასწაული. ფერისვალების დღესასწაული 12 უდიდეს დღესასწაულს შორის ერთ-ერთია. ამ დღეს უფალმა თაბორის მთაზე სამი მოციქულის პეტრეს, იაკობისა და იოანეს წინაშე ფერიიცვალა და გაბრწყინდა. ყოველ წელს თაბორის მთაზე ხილვისასწაული დღემდე აღესრულება და მთასხრუბელი ადგება. მე შეგახსენებთ, რომ სამების საკათედრო ტაძარში ქადაგება რამდენიმე წუთში დაიწყება. მადლობა გვანცა. პირდაპირ ეთერში ფერისვალების დღესასწაულზე გვანცა პაპავაძე საუბრობდა. მუსლიმანური სამყარო კი რამაზან ბაირამის დღესასწაულს აღნიშნავს. მუსლიმანი მრევლი ბათუმის მეჩეთში დილიდან სალოცავად შეიკრიბა. დღესასწაულს წინ ერთვიანი მარხვა უძღოდა. მეცხლიარხის აჭარის ბიუროები ამ თემაზე დღეს ბათუმში და ხულოს რაიონში სოფელ ხორჯომში მუშაობდნენ. ნათია როყვა გვერდება ბათუმიდან პირდაპირ ეთერში და უფრო დაწვრილებით დღესასწაულთან დაკავშირებით მოგვაწვდეს ინფორმაციას. დილის 5:00-ზე დაიწყო ბათუმის მეჩეთში მორწმუნეებმა შეკრება. საზეიმო ლოცვას წინ ერთთვიანი მარხვა უსწრებდა. მორწმუნეები მთელი თვის განმავლობაში დღისით არ ჭამდნენ საჭმელს და აგუობდნენ ესევე სასმელს. დღეს საზეიმო ლოცვას ბათუმის მეჩეთში დაესწრო აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ლევან ვარშალომიძე და ასევე ჯანდაცვის, განათლებისა და ეკონომიკის მინისტრი. ლოცვის დასრულების შემდეგ მუფთმა აჭარის მთავრობას მადლობა გადაუხადა. ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის დღეს. დღეს ამთვის დასრულების დღესასწაული, რამაზან ბაირამის დღესასწაულს აღნიშნავს მუსლიმი მრევლი. მთავრობა და ხალხი ყოველთვის ერთად ხელი-ხელ ჩაკიდებული ბევრ ამის გავაკეთებს. კიდევ ერთხელ უსურვებ ყველაფრის ჩამწოლებას და დღევანდელი დღესასწაული მინდა ყველას მოულოდნელად. ეს არის დღე, რომელიც დასრულდა ერთვიანი მარხვა. უხარია ცოტა და პატარა, სკრივსა და ობოს ყველა უნდა გავახაროთ. დღეს განსაკუთრებით უნდა მივიდეთ, მიცვალებულების სულები უნდა მოვისცენოთ, მას უნდა უკითხოთ წმინდა ყურანი. და მე მინდა დავლოცოთ დღევანდელი დღის მადლით ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სამშობლო საქართველო, მართლაც არ აკორუმპირებული, უსაფრთხო და თავისუფალი ქვეყანა. მარწმუნეები დღეს ახლობელი გარდაცვლების საფლავებზეც მიდიან, მიაქვთ კბილეული, როგორც თვითონ ამბობენ, ასე ულოცავენ მათ ახლობლებს ბაირამის დღესასწაულს. დღეს ხულოში, ასევე სოფელ ხორჯომში გაიმართა, განსაკუთრებულად აღნიშნავენ ბაირამის დღესასწაულს და იქ წირვას დაესწრო კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატი ზია საგინაძე და ასევე ლოცვის დასრულების შემდეგ იქ და აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ლევან ვარშალომიძე, რომელიც მოსახლეობას შეხვდა. მადლობა ნათია. ეს ნათია როყვა იყო. ირაკლი ალასანია ზუგდიდში წინა საარჩევნო შეხვედრებს განაგზობს. კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ამჯერად სოხუმის ქუჩის მცხოვრებლებს შეხვდა და საარჩევნო პროგრამაზე ესაუბრა. ალასანიას თქმით, გამარჯვების შემთხვევაში ახალი გუნდი თავისუფალი ხალხის ქვეყანას ააშენებს, სადაც ადამიანებს კუდის და მოსმენების შიში არ ექნებათ. შეხვედრის დაწყებამდე კოალიციის აქტივისტებმა შეკრებილებს ფლაიერების სახელწოდებით „ვინ არის რუსეთუმე, ბიძინა თუ მიშა“ დაურიგეს, სადაც მთავრობის მიერ ბოლო დროს რუსული კომპანიებისთვის მიყიდული მნიშვნელოვანი ობიექტებია ჩამოთვლილი, მათ შორის ენგურჰესი, მადნეული კვარციტი, თბილისის წყალი და ზესტაფონის ფეროა. დეპუტატი, რომელიც არჩეულია ზუგდიდიდან, საერთოდ არც მოუკითხია ეს უბანი და არც იცის რა პრობლემები აქვს ზუგდიდს და ჩვენ ვისაუბრეთ ჩვენს გეგმებს. ჩვენ ვისაუბრეთ ქართული ოცნება რას ფიქრობს და როგორ დაეხმარება სოფლის მეურნეობას, როგორ ჩაიდება მილიარდიანი ინვესტიცია სოფლის მეურნეობაში, როგორ ჩავდებ და შევცვლით მთლიანად ჯანდაცვის სისტემას ზუგდიდში და სამეგრელოში, როგორ დავეხმარებით მცირე და საშუალო ბიზნესს და რაც გააჩენს შესაძლებლობას, რომ ადამიანებმა საკუთარი შრომით ირჩინონ თავი. კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ტყიბულის რაიონში ელისო ჩაფიძე სოფელ ცუცხვათის მოსახლეობას შეხვდა. წინასაარჩევნო პროგრამის განხილვის და ადგილობრივი პრობლემების გაცნობის შემდეგ კოალიციის წევრმა მღვიმე დაათვალიერა. ადგილობრივები ამბობენ, რომ ცუცხვათის მღვიმე პოპულარიზაციის შემთხვევაში სოფელს ტურისტულ ფუნქციასაც შეესწენს, რაც მათთვის დამატებითი შემოსავლის წყარო გახდება.
ტურისტული მარშრუტი გაკეთება, სოფლელსაც ცოტა ეშველება ეკონომიურად, ხალხი შემოვა, მოძრაობა იქნება და შეიძლება რომ შეიქმნას ტურისტული მარშრუტი მოწამეთა გელათი სიცხვათის მღვიმე. ბიძინა ივანიშვილს ძალიან ბევრი კულტურული ძეგლის აღდგენაში მიუძღვის წვლილი, ის დაინტერესებულია ყველა იმ ისტორიული და ასეთი ტიპის მღვიმით, რომლებიც არსებობს საქართველოში. ამ მღვიმის შესახებ ჩვენ მას მივაწოდებთ ინფორმაციას და ჩვენი თემატური ჯგუფები შეიმუშავებენ იმ განვითარების პერსპექტივას. ბაგრატში ჯვრის აღმართვაზე მოსახლეობა მართველი პარტიის აქტივისტებს იმერეთის სხვადასხვა კუთხიდან ჩახავდა ტაძრის ეზოში შეკრებილთა ნაწილს წითელი ხუთნობრიანი მაისურები ეცვათ. მოსახლეობა არ მალავდა, რომ მათი ტრანსპორტირება ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანიზებით მოხდა. ჯვრის აღმართვის ცერემონიამ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილიამ მეორის მონაწილეობის გარეშე ჩაიარა. ჩვენ ბარცხანაყანებიდან ვართ. თქვენი რაიონიდან ბევრი წამოვიდნენ? დიახ, ძალიან ბევრი. ახალგაზრდები, უფროსი ასაკის ხალხი. ორგანიზება ვინ გაუკეთა თქვენს სვლელობას? ვინც არის ჩვენი რაიონის გამგებელი, იმან გააკეთა ორგანიზება. გამგებელმა დაგავალოთ, რომ მოსულიყავი? დიახ. წალთუბოდან უყავთ ეს ხალხი? და რა მაინტერესებს, თქვენ ვინ დაგიქირავთ აი ამ დღისთვის? არ ვიცი, სამსახურიდან, გარაჟიდან გვითხრეს და წავედი. რამდენი ავტობუსია წალდუდან წამოსული? ალბათ 5, ალბათ მეტი შე. ლანჩხუთში პრეზიდენტთან შეხვედრაზე დასასრებად მოსახლეობა და ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები ავტობუსებითა და სამარშრუტო მიკროავტობუსებით სხვადასხვა სოფლიდან ჩაიყვანეს. მოსახლეობის ნაწილს პრეზიდენტთან მიახლოების საშუალება კვლავ არ მიეცა. სოფლის პრობლემებზე სასაუბროდ შეკრებილ ადგილობრივებს სამთავრობო დაცვამ პრეზიდენტთან მისვლის საშუალება არ მისცა. ჩვენს გადამღებ ჯგუფს კი სამთავრობო დაცვამ განუცხადა, რომ შეხვედრა მედიისთვის დახურული იყო და გადაღების საშუალება არ მისცა. საქართველოს პრეზიდენტმა ბათუმის პიაცაზე მდებარე ბუტიკს სასტუმრო გახსნა. მიხეილ სააკაშვილმა ახალი სასტუმრო დაათვალიერა და მომსახურე პერსონალსაც გაესაუბრა. ქვეყნის პირველმა პირმა ქალაქში მიმდინარე და განხორციელებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებზეც გაამახვილა ყურადღება და განაცხადა, რომ ეტაპობრივად რეაბილიტაციის პროცესი ბათუმის ყველა ქუჩაზე დაიწყება. საქართველოს პრეზიდენტი საუბრისას სამომავლო პროექტებსაც შეეხო და საქართველოს აღმშენებლობის თემაზე ისაუბრა. მისი თქმით, თითოეულ ახალ პროექტს ეკონომიკური დატვირთვა აქვს და მოსახლეობის კეთილდღეობას ემსახურება. ანდა ხალხი წესას ტრაცებს, რომ აი რაც ამ ამბანის კოშკი დაგიჭდათ, რაც დაგიჭდათ ქუთაისში პარლამენტი, რაც დაგიჭდათ ეს ახალციხის რაბათი, არ ჯობდა ეს ფული დაგეხარჯოთ, დაგერიგებიათ ხალხისთვის ან ყველა სოფელში დაგედოთ მაგალითად გზა. და მე მინდა პირდაპირ ყველას უპასუხო როგორც არის ამ ბათუმზე ხშირად ამბობენ, რომ აი ნახე იქ ლამაზია და ბათუმის შიგნით ნახე კიდე რამდენი ბარაკია, რამდენი უბედურება, რამდენი დაუგებელი გზა და შემდეგ და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა სწორია. მაგრამ მე მინდა უთხრა ადამიანებს, რომ ყველაზე მოუთმენელი ვარ მე. ჩვენი მისაბოლო მიზანი, რა თქმა უნდა, არის ყველა ადამიანს გაუკეთოთ, ყველა ადამიანი ამოიღოთ გაჭირებდა. მაგრამ ჩვენ ხო ნავთობის და გაზის საბადოებზე არ ვსივართ, ჩემო თანამემამულე. ქართული ავეჯი, ქართული წარმოება, ქართული მუშები, ქართული ფრობელი. და თელის ხაპრები, რომ ყველაფერი უცხოელი მაინდეს და უიმე უცხოელებს მუშავს. ეს უცხოელებს ხაპად გიხდის და მაგრამ ქართული ფრობელი. და ქართული საწარმო და ქართველი დასაქმებულები და ქართული პროდუქცია საიმპორტოც და როგორც შიგნით გამოსაყენებელი და უცხოეთში გამოსაყენებელი იმასთვის ვისაც არაფრის დანახვა და გაგონება არ უნდა ყველაფერი არის ქართული. მიხეილ სააკაშვილი გურიასაც ესტუმრა და შუხუთისა და ჩიბათის მოსახლეობას შეხვდა. ადგილობრივებს მანის გეგმები და სოციალური პროექტები გააცნო, რომელთა განხორციელება რეგიონში უახლოეს მომავალში დაიწყება. ქვეყნის პირველმა პირმა უკვე დასრულებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებზეც გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს ამ კუთხის ასაყვავებლად. ჩვენი ამოცანაა, რომ ტერმა ადგილობრივი მის ფეხს აყოლიების მეშვეობით ვერაფერი ვერ აგვირიოს საქართველოში. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა შუხუთში ვიზიტისას განაცხადა. მიხეილ სააკაშვილის თქმით, მთავრობის ავარი ამოცანა, რომ საქართველოში წარსული აღარ დაბრუნდეს. როცა ჯერ თბილისში დავიწყეთ რაღაცეების კეთება, ყველაფერი კეთება მარტო თბილისში, სხვაგან არაფერი არ კეთება.
მერე დავიწყეთ ბათუმში კეთება და ბათუმი ეხა გავს სოფლიოს გავს კი არა სოფლიოს ასწაულია მერე ქუთაისელები უვლებოდნენ რას დაფრინო აკეთიქით ქუთაისზე და ხელსაც არ გვიქნევ დადიხარ ბათუმი თბილისი მერე ქუთაისში დავიწყეთ ძალიან მაგარი რაღაცების კეთება ამასობაში კახელები გაბრაზდნენ ძალიან რომ კახეთი მიტოვებულიაო და საშედე ეხლა თელავი როგორც კეთება არაფერი ისეთი არ არის გაკეთებული საქართველოსში ბათუმში ნახევარი ბათუმი მაგარია და თქვენ შეიძლება დადიხართ მეორე ნახევარი საშინელებაა და ვინც იმ საშინებაში ცხოვრობს ის სიტყვის რომ ის ჩემამდე არ მოსულა ჩემი პასუხი ამაზე არის ძალიან მარტივი ხო ხედავ რომ მოდის სირიის საჰაერო სივრცის გადაკეტვის იდეას რუსეთის ფედერაცია ეწინააღმდეგება. ტელეკომპანია Sky News არაბიასთან ინტერვიუში საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვი ბაშარ ასადს იცავს და მისი რეჟიმის შეცვლის მსურველებს გაეროს ქარტიების დარღვევაში ადანაშაულებს. სერგეი ლავროვმა დასავლეთი კიდევ ერთხელ გააკრიტიკა. რუსეთის სირიის საჰაერო სივრცის დახურვას არ ემხრობა. ასადის რეჟიმის წინააღმდეგ დასავლეთის ყველა ნაბიჯზე მოსკოვი ტრადიციულად მძაფრად რეაგირებს. სირიის საჰაერო სივრცის დახურვის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა პირველად 11 აგვისტოს თურქეთში ვიზიტისას ისაუბრა. საჰაერო ზონის დახურვის და უსაფრთხოების ზონის შექმნის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების განცხადება მოვისმინე. ეს პირველი შემთხვევა არ არის. ასეთი ზონების შექმნა სახელმწიფო სუვერენიტეტის დარღვევა და გაეროს ქარტიის უგულებელყოფაა. სერგეი ლავროვმა ბაშარ ასადის რეჟიმი კიდევ ერთხელ დაიცვა და მთავრობის შეცვლის მოსურნეებს შეახსენა, რომ ასადის სირიაში მოსახლეობის ნაწილის უსაფრთხოებას და უფლებებს იცავს. отставки башара асада башар асадис гададгомис мотхона сириис мосахлеобис нацилис интересების игнориრება ეცინააღმდეგობაში მოდის იმ ადამიანების ნებასთან რომლებსაც ასადი ქვეყნის უსაფრთხოების გარანტორად და მათი უფლებების დამცველად მიაჩნიათ ლავროვის პოლიტიკური განცხადებების ფონზე ასადი რუსული წარმოების მიუზდაოთხი ტიპის ვერტფრენებითა და მიგ-23 ტიპის გამანადგურებლებით სირიის ქალაქებს განუწყვეტლივ ბომბავს. სამთავრობო ძალება იერიში მიიტანეს ქალაქ რასტანზე, რასაც რამდენიმე ათეული მშვიდობიანი მოქალაქე ემსხვერპლა. სანამ ოპოზიცია ქვეყნის ჩრდილოეთით პოზიციებს ამყარებს, ბაშარ ასადის არმიამ დამასკოს გარეუბნები აიღო, ინფორმაცია სახელმწიფო მედია ავრცელებს. სირიის ტელევიზიის განცხადებით სამთავრობო ძალებმა ქალაქი ტერორისტებისგან მთლიანად გაწმინდეს ბრძოლის შემდეგ ჯარისკაცებმა დიდი ოდენობით იარაღი და სამედიცინო აღჭურვილობა აღმოაჩინეს, რომელიც მეამბოხეებს ეკუთვნოდათ. ჩრდილოეთ კორეა წმინდა ომისთვის ემზადება ფხენიანი სამხრეთ კორეისა და ამერიკის შეერთებული შტატების ერთობლივი სამხედრო წვრთნებით არის შეშფოთებული. რომლისთვისაც 56000 სამხრეთ კორეელი და 30000 ამერიკელი ჯარისკაცია მობილიზებული. კიმ ჩენ იუნი ჩრდილოეთ კორეის არმიის საარტილერიო დანაყოფს თავად ესტუმრა. სახელმწიფო ტელევიზიის ცნობით კიმ ჩენ იუნმა განაცხადა, რომ კორეაზე თავდასხმის შემთხვევაში იგი თავად უხელმძღვანელებს წმინდა ომს. 1950 წლის კორეის ომის შემდეგ სამხრეთ და ჩრდილოეთ კორეას შორის მშვიდობის ხელშეკრულება ჯერ კიდევ არ გაფორმებულა. ორი სახელმწიფო ფორმალურად კვლავ საომარ მდგომარეობაშია. ეკვადორი ვიკილიქსის დამფუძნებლის ჯულიან ასანჟის მიმართ პოზიციას არ ცვლის ბრიტანეთის არნახული მუქარა საფრთხეს უქმნის მთელ მსოფლიოს განაცხადა ეკვადორის პრეზიდენტმა რაფაელ კორეამ კუბისა და ვენესუელას საგარეო საქმეთა მინისტრებთან შეხვედრისას. შეგახსენებთ, რომ თავშესაფრის მინიჭების შემდეგ დიდ ბრიტანეთსა და ეკვადორს შორის ურთიერთობა უკიდურესად დაიძაბა. შეგახსენებთ, ასანჟის დასაკავებლად ბრიტანელები ეკვადორის საელჩოში შეჭრასაც აპირებდნენ. Hemos dejar bien clara nuestra postura. Ecuadori არ დაუშვებს აგრესიას ქვეყნის წინააღმდეგ. ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელსაც ძალადობაზე ძალადობით პასუხი სურს. ჩვენი მოწმე სახელმწიფოების დახმარებით აგრესიას სოლიდარობით გავცემთ პასუხს. ვენესუელის პრეზიდენტმა უგო ჩავესმა ლონდონში ეკვადორის საელჩოში ბრიტანული პოლიციის შეჭრის მცდელობას ეკვადორის სუვერენიტეტის შეურაცხყოფა უწოდა. ჩავესმა ლათინური ამერიკის ქვეყნებს ეკვადორის მხარდაჭერისკენ მოუწოდა. დიპლომატიური სკანდალი ბრიტანეთსა და ეკვადორს შორის მას შემდეგ წარმოიშვა, რაც ეკვადორმა სააგენტო ვიკილიქსის დამფუძნებელ ჯულიან ასანჟს პოლიტიკური თავშესაფარი მისცა. ბრიტანული პოლიცია ასანჟს ეკვადორის საელჩოს დატოვების უფლებას არ აძლევს. ასანჟმა სააგენტოს მეშვეობით ამერიკის შეერთებული შტატების საიდუმლო ასობით 1000 დიპლომატიური წერილი გამოაქვეყნა. რამაც ამერიკა უკიდურესად გააღიზიანა. ასანჟი შიშობს, რომ მისი ამერიკაში ექსტრადაცია მოხდება. ლათინურ ამერიკაში, სადაც ამერიკის შეერთებული შტატების კრიტიკა ხშირად ისმის, ასანჟმა დიდი პოპულარობა მოიპოვა. ლათინური ამერიკის ქვეყნებმა ეკვადორის საკითხზე უნდა იმსჯელონ. პოლიტიკური თავშესაფარი საერთაშორისო სამართლის ნაწილია, მაგრამ ინგლისი ამას არ აღიარებს. იგი ეკვადორის საელჩოში შეჭრას აპირებს. ეს ეკვადორის სუვერენიტეტის შეურაცხყოფაა, რასაც ჩვენ ვერ შევეგუებით. ლათინური ამერიკის ქვეყნები ერთმანეთს ყოველთვის ვცემთ პატივს. Internacional.
სადავო კუნძულ სენკაკუზე იაპონელებმა დროშა აღმართეს პასუხად პეკინი ტოკიოს აფრთხილებს შეაშეროს აღმოსავლეთ ჩინეთის ზღვაში სადავო კუნძულებზე გემებით იაპონელების გადაყვანა. შეგახსენებთ, რომ რამდენიმე დღის წინ სადავო კუნძულებთან ახლოს იაპონიის სანაპირო დაცვა 14 ჩინელი დააკავა, რომლებიც კუნძულზე მოხვედრას ცდილობდნენ. თუმცა ჩინელი მძევლები მალევე გაათავისუფლეს. ტერიტორიული დავის გამო ორ ქვეყანას შორის ბოლო ორი კვირა დიპლომატიური ომია გაჩაღებული. პარალელურად ტოკიოშიც და პეკინშიც მასობრივი საპროტესტო აქციები იმართება. მჯერო და ეროვნული სულისკვეთებით გამსჭვალული იაპონელების, რომლებიც მოისურვებდნენ კუნძულზე წამოსვლას და ჩვენს ტერიტორიაზე დროშის აღმართვას. მიხარია, რომ იაპონელთა ეს ინიციატივა განხორციელდა. დაპირისპირება თურქეთში შინაგან საქმეთა მინისტრის ქვეყნის სამხრეთ-აღმოსავლეთით მდებარე ქურთებით დასახლებულ ქალაქ ჰაკარიში ჩასვლას ადგილობრივი მოსახლეობის პროტესტი მოყვა. დემონსტრანტების მიერ ქვების დაშენას პოლიციის მხრივ ჰაერში სროლა მოყვა. მინისტრი ადგილობრივი გამგეობის შენობას შეაფარეს, პოლიციამ აქციის დასაშლელად წყლის ჭავლი და ცრემსადენი გაზი გამოიყენა. ქურთები დამოუკიდებლობისთვის ბრძოლის 28 წლის თავს აღნიშნავენ, რომელსაც ქურთების მუშათა პარტია ხელმძღვანელობს. ინდონეზიაში მუსლიმები რამადანის დასრულებას აღნიშნავენ მთვარის კალენდრის მიხედვით წლევანდელი რამადანის ბოლო დღე 19 აგვისტოს დაემთხვა. მთავრობამ მთელს ქვეყანაში 4-დღიანი უქმე დღე გამოაცხადა. ინდონეზიის 235 მილიონიანი მოსახლეობის 80% მუსლიმანია. ჯაკარტას მთავარ მეჩეთში ათასობით მუსლიმანი შეიკრიბა და სალოცავად დღესასწაულის აღსანიშნავად. ვაღიარებთ, რომ პროგრესია ერის ცხოვრებაში, თუმცა თვალი არ უნდა დავხუჭოთ მორალურ ხარვეზებზე, რაც სოციალურად დაუცველ ფენაში წერაკითხვის უცოდინარობის ზრდას უწყობს ხელს. ჩინეთში კვლავ წყალდიდობაა. ქალაქ პენჩენში თავსხმა წვიმა მეწყერი გამოიწვია, ჩახერგილია მთიან რეგიონთან დამაკავშირებელი გზა. ადგილობრივების თქმით 10 წლის მანძილზე მსგავსი თავსხმა ამ მთიან რეგიონში არ ახსოვთ. ევაკუირებულია 3000-მდე ტურისტი და ამდენივე სტიქიის ზონიდან ამოყვანას მაშველების მეშვეობით ცდილობს. პეკინში გაფიცვა მოტოროლას თანამშრომლების სამუშაო ადგილების 20% შემცირება საპროტესტებენ. მობილური ტელეფონების მწარმოებელმა კომპანიამ 100 თანამშრომელი სამსახურიდან უკვე დაითხოვა. წლის ბოლომდე კი დამატებით 4000-ის შემცირებას აპირებს. კომპანიაში აცხადებენ, რომ მასობრივი გათავისუფლება მოტოროლას პროდუქციაზე გაყიდვების შემცირებითაა გამოწვეული. სამსახურში მივედით და გითხრეს, რომ გათავისუფლებულები ვართ. კომპანიამ სამუშაო კონტრაქტის პირობები დაარღვია. 30 დღით ადრე უნდა გავაფრთხილებინეთ, რომ სამსახურიდან გვათავისუფლებდეთ. საერთაშორისო სააგენტო როიტერი ქართველი მოცურავე გოგონათი დაინტერესდა, რომელიც დარდანელის სრუტის გადასურვას ხელფეხშეკრული აპირებს. როიტერის ცნობით 17 წლის ანა ლომინაძე მიზნის მისაღწევად ინტენსიურად ემზადება. მოცურავემ 5-კილომეტრიანი მანძილის დასაფარად სურვის ანტიკური, ეგრეთ წოდებული კოლხური სტილი აირჩია. როიტერთან საუბარში ანა ლომინაძე ამბობს, რომ ეს სტილი მწვრთნელის ჰენრი კუპრაშვილისგან ისწავლა. თურქეთის მთავრობა 30 აგვისტოს სპორტული ღონისძიებების გამო დარდანელის სრუტეს ყველა სახის ნაოსნობისთვის ჩაკეტავს. თავისუფალი სტილით ბევრს ქონდა მარათონი გადაცურული, მაგრამ რომ გავიგე, რომ ეს იყო მსოფლიო რეკორდი და შეიძლებოდა გამეკეთებინა, შემეძლო და დავიწყე ვარჯიში. რა თქმა უნდა, ძალიან მინდა მსოფლიოში პირველი ქალი, მსოფლიო რეკორდი. კაი, ძალიან მიზანდასახული ვარ და მინდოდა ისეთი რამ გამეკეთებინა, რაც არავის არ თქონდა გაკეთებული. ვერ წარმომიდგენია ის, რომ არ გამომივიდეს, იმიტომ რომ მიზანს, რასაც დავისახავ, იმდეს ვაკეთებ და იმდეს ვარჯიშობ, რომ მე მივახწია იმ მიზანს. ჩვენ გვინდა არა იმდენად თავის გამოჩენა, არამედ გვინდა უჩვენოთ მსოფლიოს ჩვენი უძველესი კულტურული მემკვიდრეობის ერთ-ერთი ნიმუში და სახეობა. კოპენჰაგენი თანამედროვე ინდური ხელოვნების 6-თვიან ფესტივალს მასპინძლობს. ინდოეთი დღეს კოპენჰაგენი ხვალ ასე ეწოდება დანიურ ინდური კულტურის დღეებს. ისი მიზანიც ორი კულტურისა და ტრადიციების თანხვედრის წარმოჩენაა. ფესტივალის ორგანიზატორების აზრით, ღონისძიება ინდური კულტურისა და ხელოვნებისა და მეცნიერების პოპულარიზაციას შეუწყობს ხელს დანიაში. დანიელ დამთვალიერებელს უჩვეულო ინდური ექსპონატების ნახვის საშუალება იანვრის ბოლომდე ექნებათ.
ყველა შემოქმედი სამშობლოს ტრადიციებზე დაყრდნობით ვითარდება. საოცრად დინამიურადაა წარმოდგენილი კულტურისა და ტრადიციების შერწყმა თანამედროვეობასთან. ინდური ექსპონატები დინამიური და ფანტასტიკურია. 2012 წლის მის მსოფლიოს ტიტული ჩინელ გოგონას ერგო. 23 წლის იუნ ვენქსია მუსიკალურ სკოლაში სწავლობს. ჩინელი გოგონები უკვე მეორედ ხვდებიან მსოფლიოს ულამაზესი ქალბატონის ტიტულის მფლობელები. კონკურსში 100-ზე მეტი ქვეყანა მონაწილეობდა. მეორე ადგილზე უელსელი სოფი მულცი გავიდა. მესამე ადგილი კი ავსტრალიელმა ჯესიკა კაჰავატიმ დაიკავა. ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაცია. ზუსტად 3 საათზე დავბრუნდებით და ჩვენ სამსახურში.